ჯარისკაცი იყო ერთი, ასე ეწოდება სოხუმის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრ თეთრი ტალღის ახალ სპექტაკლს, რომლის პრემიერაც გასულ კვირას ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში შედგა. სპექტაკლის რეჟისორი ნუგზარ ლორთქიფანიძეა და სცენარი ამერიკელი კლასიკოსი დრამატურგების ალბერტ მარცისა და იულიამ საროიანის ნაწარმოებების მიხედვით შეიქმნა. მოქმედება ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ ქალაქში ვითარდება და მასში ასახულია თავისუფლების მოყვარე ადამიანის ტრაგედია, რომელიც მისი იდეების და ინტერესების გამო სახელმწიფო ბიუროკრატიულ რეჟიმთან ბრძოლას ეწირება. აღსანიშნავია, რომ სოხუმის მოზარდ მაყურებელთა თეატრმა პირველად დადგა მსგავსი ფსიქოლოგიური ჟანრის დრამა და როგორც სამხატვრო ხელმძღვანელი მიხეილ რატიანი ამბობს, სპექტაკლში ასახული პრობლემა მარადიულია და აქტუალობას დღესაც არ კარგავს. I am ქაღალდის ნაგლეჯის გამო ატეხილი ამტებით დავითარა. ნაწარმოებმა თვითონ თეატრი, მთელი მისი შემოქმედებითი კოლექტივი ძალიან დაინტერესა იმ პრობლემებით, რაც ამ ორ ავტორს აქვს წამოჭრილი თავიანთ ნაწარმოებებში. არის მონაკვეთი ჯარისკაცეუბნებიან, უბრძანებენ ესროლოს მომიტინგეებს. თქვენ გახსოვთ არც თუ ისე დიდი ხნის წარსული ჩვენი ქვეყნისა, სადაც ასე ვთქვათ, ბრძანებაც კი არ იყო საჭირო იმისათვის, რომ ვიღაცას ესროლა. და საერთოდ რომ გავიხედოთ საქართველოს გარშემო რა ხდება, ალბათ ის პრობლემები, რაც სპექტაკლშია, ყველა ქვეყნის ტრაგედია და ტკივილია. მე უფრო მეტად პერსონაჟის პიროვნება მიმიზიდა მისმა სულმა, მისმა ადამიანობამ, რომ ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება, ამ საძაგლეს, ამ ბინძურეს, ადამიანის კლასს. სიამოვნებით ვიმუშავეთ, თუმცა ძალიან შრომატევადი იყო. თვითონ თემა არის ძალიან აქტუალური დღეს, როდესაც აი რაღაცა ღირებულებათა და ფასეულობათა გადაფასება ხდება და დევალვაცია, განსაკუთრებულად ჭირდება ზუსტად ჩვენ ახალგაზრდებს. მე ვთვლი, რომ ეს არის ყველაზე დიდი გზავნილი ახალგაზრდებისადმი, რომ აი იმის შენარჩუნება, რაც ოდითგანვე მოყვებოდა ქართველ ადამიანს, ვაჟკაცობის, ერთგულების, უღალატობის, თუ ბავშვებმა თავიდანვე არ შეისრუტეს ეგ ფასეულობები, თავისით მერე არ მოვა.